რას არ გააზიარებდი ინტერნეტში? არ დავდებდი ისეთ რაღაცას, რაც აი მე ჩამაყენებ და საფრთხის ქვეშ. რაღაცა უფრო პირადული საკითხები ოჯახის წევრებთან დაკავშირებით. შეიძლება იდენტობა მოგპარონ, ფული მოგპარონ, პირადი ინფორმაცია. ფიშინგი, ეგრეთ წოდებული, ხო? თაღლითობა. დედები რო აზიარებენ პატარა ბავშვის ფოტოებს. ზოგჯერ ისე მიხარია ვაზიარებ, მერე გივნანობ, მაგრამ რა აზრი აქვს? ეს რომ მიგზავნიან ლინკებს არასდროს არ გადავდივარ და. რატო? არ ვავსებ. არ ვენდობი, სულ რაღაცა ვირუსებია და მაგალითად სად ცხოვრობ, რამდენი წლის ხარ, რა ქვია. თუ გაშანტაჟებს ან გაბულინგებს კომენტარებში, რა შვები, აი რა იქნებოდა შენი რეკომენდაცია? არა ყვე და უთხრა მეგობარს, ძმაკაცს, მშობელს. ადამიანი რო ესე ყოველუბრალოდ გვაბულინგებს, შესაბამისად არ არის ნორმალური და ზოგმა ადამიანმა შეიძლება პოლიციას მიმართოს, იმიტომ რომ კანონით არ არის ეს გამართლებული. მე რა თქმა უნდა ვბლოკავ, პასუხს არ ვცემ თუ რამე ისეთი არის, რომ არაკომფორტულად მხდის. და ჩემი აზრით უკვე როცა ზედმეტად გადადის ეს ამბავი, ანუ ან მშობელს ან ვინმე დასრულს უნდა უთხრა, რომ რამე საფრთხე არ შეგექმნას. არსებობენ ეგეთი ადამიანები, ერთობიან მაგით ან რა ვიცი რაღაცა.